Չորենա Պիկաշուտան ერთად. Գադացემა 17-17-ის გენერალური სპონსორია ჯავრიშვილის კლინიკა ოფთალმიჯი. Катарактис хирургиис умаглеси стандарти, фемтолазери да срули цифрули микроскопи, Артево 800, мхолот Джаврешвилис клиника офтальмичи. Телефони 2-133-133. Гадацема შეიცავს კომერციულ ინფორმაციას. Დაგიბრუნდით ისევ გადაცემა 17-17-ით, მე ვარ შორნა ბეგაშვილი და ჩვენი შემდეგი თემა იქნება ტანსაცმელი. Ალბათ ყველას გვიყვარს ტანსაცმელი, მით უმეტეს თუ ეს ონლაინ ხდება, იმიტომ რომ როდესაც ჩაუჯდებით ტელეფონს, ძალიან გემრიელად ვათვალიერებთ ჩვენ დივანზე და თუ ეს ტანსაცმელი იმდენად კარგი აღმოჩნდა, რომ გაგვაოცებს, მაშინ მისი მუდმივი მომხმარებელი აღმოჩნდებით, როგორც მაგალითად მე. Ჩვენი სტუმარია ელენე დარჯანია, Closet Philips-ის დამფუძნებელი. Ელენე, მოგესალმები. გამარჯობა. როგორ მოგივიდა იდეა, რომ ასეთი მაღაზია შეგექმნა, ონლაინ მაღაზია, პანდემიის გამო, ხომ, ალბათ? კი. Идея реально წამოვიდა პანდემიის პირობებში, რომ შეგექმნა ონლაინ გაყიდვების ისეთი პლატფორმა, რომელიც მომხმარებელს მიეწოდა ზუსტად ისეთი ფორმით პროდუქციას, როგორც მას სურდა. იმიტომ რომ საქართველოში ამის კულტურა რეალურად არ არსებობდა, ძალიან ცოტა ადამიანი თუ იყენებდა ამ გამოწერას ონლაინ. კი, არ ჭირდებოდა ნამდვილად. შემდეგ მოხდა ისე, რომ ძალიან გაუჭირდა მომხმარებლებს, აი შეგრძნებების გარეშე შეეძინა პროდუქცია, ისე რომ არ შეხებოდა ფაქტურას, ვერ მოერგო ტანზე ზომა. Да, სწორედ ამ ყველაფერმა გამოიწვია ის, რომ ჩამოყალიბდა იდეა იმის, რომ მაქსიმალურად რეალური ფოტოებით, მაქსიმალურად რეალური, აი ინტერნეტით უნდა გამხდარიყო შეგრძნებები, შეგრძნებები უნდა გამხდარიყო ინტერნეტით. ანუ აი დეტალურად რო გვენახებინა ლაივების საშუალებით, ვიდეოების საშუალებით, ისეთი ფორმით მიგვეწოდებინა ეს მომხმარებლებთან, რომ ისინი ყოფილიყვნენ აბსოლუტურად კმაყოფილები და თან ამ რთულ პერიოდში რაღაცა ცოტა გაგვეხალისებინა სიფერა და შეგვეტანა მათ. მე მგონი კარგად გაგვახალისეთ. მომიყევი ამ ტანსაცმელზე, სად მზადდება, როგორ ახერხებ მისი ზუსტად ზომაზე მორგებას, იმიტომ რომ მეც მაქვს თქვენი ტანსაცმელი და აბსოლუტურად ანუ არაფერი არ იყო შეცვლილი, რა ზომაც მინდოდა და ზუსტად ის ზომა მოვიდა. რეალურად ჩვენი მომწოდებელი კომპანიები ძალიან კარგად გამარაგებენ, საქართველოსთან ძალიან კარგი კონტაქტი აქვს და კომუნიკაცია თურქეთს. თურქეთიდან შემოდის ჩვენთან პროდუქცია და საკმაოდ მაღალ ხარისხს თავაზობთ იმ ბიუჯეტურ ფასებში რეალურად, რაც გვაქვს წარმოდგენილი. მართლა ძალიან ვცდილობთ, რომ მაქსიმალურად ბიუჯეტური ფასი შევთავაზოთ მომხმარებლებს, მაქსიმალურად მცირე დანამატებით. რაც შეეხება ზომების მომენტს, ალბათ ეს ყველაფერი გამოიწვია იმან, რომ აი ყალებში რო ვთქვა, ჯარგონა დავამუხამეთ ის, რომ აი ამ რაღაც სტანდარტებში ჩამჯდარიყავით და რეალურად არის ის, რომ ბაზარზე რაც გვაქვს წარმოდგენილი სტანდარტული ზომები, ზუსტად აი ამ ზომებს ერგება და თუ მომხმარებელი არის small-ი, იცმევს რეალურად small-ს და რაღაც აი როგორც ადრე იყო ხოლმე, რომ აი გამოწერების პერიოდში რაღაცა ვერ მომთხოვდით ზომებში, ეს არ არის, ზუსტად მორგებულია სტანდარტულად ევროპულ ზომებზე და ამიტომ არ ხარკვეჭებს ზომების განსაზღვრა. ვინ არჩევს ხოლმე მოდელებს, აი ვთქვათ, რაც მოდაში შემოდის, როგორ ახერხებთ ამის იმ პერიოდში დროულად გადმოცემას? სხვა შეხ გავიხსენებ ერთ მომენტს, რომ ეხლა ზუსტად პარიზის მოდის კვირაზე ნაომი ქემბელმა წარადგინა ჟოლოსფერის და ფორთოხლისფერის ძალიან მაგარი შეხამება და მართლა 10 დღეში მსგავსი შეხამება ჰქონდა მაღაზიაში. შემიძლია თამამად თქვა, რომ ერთი რაღაცა გამომრჩა. თამამად შემიძლია თქვა, რომ პირადად შემთავზე ვიღებ ხოლმე და სულ ტელეფონი მიჭირავს ხელში, რომ მაქსიმალურად სწრაფად შევქნათ ისეთი მოდელები და მოვიტანოთ ადგილზე, რომელიც არის ყველაზე ტრენდში და ყველაზე დიდი მოთხოვნა არის და ყოველ კვირაულად ვანახრებთ სწორედ ამიტომ პროდუქციას. ეს როგორ ხდება? ანუ იკერება კონკრეტული მოდელი და ძალიან სწრაფად 3 დღეში უკვე არის საქართველოში. ანუ ეს არ არის ყველგან, ამას უკვეთავ კონკრეტულად შენ. შენი საიტისთვის. ბევრი მოდელი არის, რომელიც მხოლოდ ჩვენ გვაქვს, თუმცა არის ბაზარი ის, ან თურქეთის ბაზარი ძალიან დიდია და გვაქვს ალბათ უფრო 70% ამზადებული
ტესტი უკვე გამზადებული, თუმცა ის 30%-ის წილიც არის საკმაოდ დიდი, რაც გვაქვს მხოლოდ ჩვენ მაღაზიაში. ფასები მითხარი, ფასები ვიცი რომ საკმაოდ მისაღებია, არ არის საკმაოდ ძალიან ბიუჯეტური, გათვლილია ზუსტად იმ სეგმენტზე, რა სეგმენტის მომხმარებლებიც ყოს. 80% რეალურად ხალხის არის მაინც საშუალო ფენა, ალბათ ვინც მსგავსი ტიპის მაღაზიებში და შოურუმებში ყიდულობს ტანსაცმას და მაქსიმალურად, აი რა ვთქვათ, მიახლოვებული ფასებია ძალიან რეალურთან და მაქსიმალურად ვცდილობ, რომ ცირე დანამატით იყოს ძალიან ბიუჯეტური ფასები და ძალიან ბევრ ადამიანს ეცვას ქოლსეთი. რომ მომხმარებელი დარჩეს კმაყოფილი. არის ისეთი შემთხვევა, როდესაც ზომა არ მოსვლია კარგად, ან თვითონ ვერ მოგწერა და ამის შეცვლის საჭიროება, აი ამ შემთხვევაში რას ვაკეთებ? შეცვლა ეს არის აი ძალიან ისეთი მომენტი, რაც აუცილებ ონლაინ გაყიდვების შემთხვევაში მით უმეტეს თქვენ ამის აუცილებლად რომ თქვენ ეს შეუკვეთეთ და მორჩა. აა ეს რა თქმა უნდა არ ხდება. ზოგადად მთლიანად კლოსეთი კონცეფცია დამოკიდებული არის მომხმარებლებზე. ან ჩვენი მაღაზია მთლიანად აგებული არის მომხმარებლის კმაყოფილებაზე. ყველაზე დიდ მნიშვნელობას ვანიჭ. აი ფეხ და უყვებით მომხმარებლის გამოცდას. აი შეიძლება იყოს რაღაც ახალი მოდელები, რაც გვინდა რომ შემოვიტანოთ, მაგრამ ეს მოდელები გადავწიოთ გვერდზე და გავაკეთოთ დიდი აქცენტი იმაზე, რასაც არის დიდი მოთხოვნა. აი მაქსიმალურად მიუყვებით იმ ასე ვთქვათ მოთხოვნებს, რაც აქვს მომხმარებლებს ჩვენს მიმართ რა. აი ყველაზე დიდი გავლენას ჩვენზე ახდენს ჩვენი მომხმარებელი და სწორედ ეს არის ჩვენი წარმატების რა ვიცი სიმბოლოც ალბათ, რომ ყველაზე ახლოს ვართ მომხმარებელთან და ჩვენი გვერდიც ესეთია, ძალიან ინტერაქციული. შემიძლია ვთქვა, რომ ჩვეულებრივად ბლოგი გვაქვს და არა მხოლოდ ესე მაღაზია, რომელიც ესე ვიტრინაში გამოფენს ტანსაცმელს და გამოკითხოს აწარმოოთ. სულ ინტერაქციაში ვართ მომხმარებელთან. სულ რა ვიცი, ყველა მიმართულები თქვათ ძალიან განვითარებულები. ხომ არ გეგმავთ მაღაზიის გახსნას? მაღაზია გვაქვს უკვე ერთი პეკინზე და ძალიან მალე, ალბათ დაახლოებით 5 დღეში შევთავაზოთ მეორე ფილიალს მომხმარებლებს. მოთხოვნიდან გამომდინარე, ესეც იქნება ვარკეთილში. ეხლა დავაანონსე სხვა შორს პირველად, თქვი რა ვარკეთილში იქნება. იქიდან გამომდინარე, ძალიან დიდი მოთხოვნა იყო, აი ონლაინ შეკვეთების ალბათ 70% იყო ვარკეთილი და სწორედ ამიტომ გადავწყვიტეთ, რომ ვარკეთილში გაგვეხსნა და ეხლა გთხოვენ ქუთაისიდან, რომ აი ძალიან ბევრი რა ქუთაისში გახსენით და იმედია ყველგან მივა. შემთხვევაში როგორ ხდება? აი როგორ არ სჭირდება გვერდს დარეკლამება, ან როგორ აკეთებთ ამას? ჩვენ იმდენად ღია ვართ ნებისმიერი კომპანიისთვის, ნებისმიერი ინფლუენსერისთვის, ნებისმიერი ცნობადი სახისთვის, რომ ცალკე ესე არ გვიწევს ხოლმე რეკლამის ძებნა. რო გითხრათ, რომ სპონსორებს რასაც აკეთებენ ინსტაგრამზე, ფეისბუქზე, ამას ვიყენებს, თქო არა, იმიტომ რომ ძალიან ღიები ვართ ნებისმიერი კომპანიისთვის, ნებისმიერი გადაღებისთვის, ძალიან ხშირად ვერთვებით მსგავს პროგრამებში, რასაც გვთავაზობენ და აქედან გამომდინარე ვფიქრობ, რომ რეკლამა არ ჭირო. ჩვენი მომხმარებლები იმდენად დიდ რეკლამას გვიწევენ, რომ ესე ცალკე რეკლამირებას აღარ ვაკეთებ. არ ყოფილა ისეთი შემთხვევა, რომ აი ქონიათ რაღაც კაბა ვთქვა თან შარვალი, რომელსაც მომხმარებელი ვერ ხედავს სათანა და გდომებიათ მისი ფოტოსესია, ასე ვთქვათ, ფოტო ისეთი, რომელიც გაყიდის ამ სამას. დღეს ზოგადად ძალიან დიდი წილი მოდის რეკლამირების ინფლუენსერებზე. ჩვენ იმდენად ბევრი მეგობარი ინფლუენსერი ყავს და იმდენად ბევრი ადამიანი არის ჩვენ გვერდზე. მართლა ვამაყობ იმ პირობებით, რაც ჩვენ გვაქვს მართლა, იმიტომ რომ მართლა, როდესაც ჩვენ გვქონდა ისეთი პრობლემა, აი ამ ონლაინ გაყიდვების პერიოდში ძალიან აქტუალური გახდა ჰაკერების თემა, რომლებიც ეხავდნენ გვერდებს და ჩვენ გვქონდა ესეთი მომენტი, რომ გაგვიტეხეს პირველი გვერდი და მაშინ იმდენად დიდი მხარდაჭერა ვიგზავნე ინფლუენსერებისგან, იმდენად დიდი გვერდში დგომა, რომ აი ყველაზე ამაყი ალბათ ამ პერიოდში ვიყავი, რომ ყველამ აბსოლუტურად უსასყიდლოდ, აი ბარტერების გარეშეც კი გააკეთეს ჩვენი პროდუქციის რეკლამირება და ეს იყო ძალიან ძალიან დიდი ბენეფიტი ჩვენც არ ვიცით, ძალიან დიდი ნაბიჯები და ყველაზე მაგარი ამ ყველაფერში რა იყო, რომ რაც იყო ის არის, რომ ჩვენ ზოგადად ძალიან ქველმოქმედი მაღაზია ვართ. ცნობილია ეს ფაქტი ზოგადად ინტერნეტში და ყველამ აი ამ ჩვენი ქველმოქმედებიდან გამომდინარე თვითონაც აი ესეთი გადაწყვეტილებები მიიღეს და ძალიან ამაყი ვარ, რომ ჩემს გვერდით არიან ჩემი მეგობარი ინფლუენსერები. მათ ამისთვის კიდევ რისი პოვნა შეიძლება თქვენს მაღაზიაში? ჩვენს მაღაზიაში შეიძლება ითქვას, რომ არის ქალთა ბედნიერებისთვის ყველაფერი: სათვალეები, აქსესუარები, თმის, ანუ მხოლოდ ტანსაცმელს არ შემოიფარგლებით. არა, ჩვენ ასევე მაღაზიაში გვაქვს ადგილობრივი ნაწარმიც, ეს არის ფეხსაცმელები, ტომიშულზე არის ჩვენთან
წარმოდგენილი ნატურალური ტყავის ფეხსაცმელები, ხელის დამუშავებული და საკმაოდ ხარისხიანი, ძვირადღირებული და ფიქრობ, რომ ნამდვილად ის მოდელებია, რაც დღეს ძალიან აქტუალურია. Ამიტომ ყველაფერი შეუძლია ქალებმა იპოვონ ჩვენს მაღაზიაში. ანუ თუ შემოვა თქვენს მაღაზიაში, აღარ მოუნდება სხვა მაღაზიაში სასლო. მაგრამ მე მაინც ვფიქრობ, რომ ონლაინ მაღაზია მაინც ძალიან კომფორტულია ჩემთვის, იმიტომ რომ მე რაღაც ისე ზუსტად ხედავ ხოლმე რა სამოსი როგორია და ამ თქვენ შემთხვევაშიც ზუსტად გავთვალე რომ რომელი კაბა და რომელი პიჯაკი მჭირდება და ზუსტად ისეთი გამოდგა როგორსაც ფიქრობდი. რამდენად ჩქარა ხდება მიწოდება მომხმარებელთან? კიდევ ერთი საამაყო ფაქტია ეს ჩემი მაღაზიისთვის, რომ თბილისში და ზოგადად საქართველოს მასშტაბით ყველაზე სწრაფი მიწოდების სერვისი გვაქვს, შემიძლია ეს თქვა თამამად. აი როგორ ახერხებთ მაგას, როდესაც წვიმს და არც ერთი კურიერი არ დადის ხოლმე? გვაქვს რამდენიმე კომპანიასთან ხელშეკრულება, ჩვენ არ ვიყენებთ გარკვეულ ფოსტებს და შემდეგ გვაქვს პირდაპირ ადგილზე სახლში მიწოდების სერვისი, თუმდაც ეს იყოს მაღალმთიანი რეგიონი. საკმაოდ ბიუჯეტურ ფასად გვაქვს ყველაზე სწრაფი მიწოდების სერვისი საქართველოში და ამითაც ერთ-ერთი ყველაზე საამაყოები ვართ. ამითაც კმაყოფილია მომხმარებელი. რამე სიახლეებს გარდა იმისა, რომ მარკეტილში იხსნება თქვენი ახალი მაღაზია, ხომ არაპირებთ მაღაზიაში რაიმე პროდუქციის დამატებას კიდევ? ფიქრობ, რომ ამ ეტაპისთვის ყველაფერი გვაქვს ქალების ბედნიერების, აი მართლა არ არსებობს პროდუქტი, რაც არ გვაქვს მაღაზიაში. პირველი რაც არის, ეს უმთავრესი იყო ფილიალის გახსნა და ეს არის მიღწეული უკვე. შემდგომში რაც არის, ალბათ უფრო ის, რომ უფრო მეტად ხელმისაწვდომები გახდეთ ყველასთვის, იმიტომ რომ არიან ადამიანები, ვისაც უბრალოდ ამ პერიოდში, ამ პირობებში არ აქვთ იმის საშუალება, რომ მოვიდნენ ჩვენთან ან შეიძინონ თუნდაც ონლაინ და მაქსიმალურად ხელმისაწვდომები რო გახდეთ ყველასთვის. ეს არის ჩვენი მთავარი მიზანი და ალბათ ამასაც მალე მოახერხებთ. თქვენ რამდენად ხშირად გაცვიათ კლოზეტის სამოსი? იმიტომ რომ ახლა გიყურებთ და არაჩვეულებრივი პიჯაკი გაცვიათ. რამდენად ხშირად იყენებთ თქვენივე პროდუქციას? ხო, ზოგადად ვამბობდი ხოლმე, რომ მაღაზია იმიტომ შევქმენით, რომ მე ჩავიცო, რომ იმდენად შოკოჰოლიკი ვიყავი, რომ შემეძლო, რომ ყოველ კვირას, ანუ ყოველ კვირის ყოველ დღეს მეყიდა რაღაც და ეხლა შემიძლია ვთქვა, რომ ყველა თითო მოდელი, თითო ცალი ჩემ გარდიროში აუცილებლად. რა პრაქტიკულია, მეც უნდა შევქნა ერთი მაღაზია ჩემთვის. ეს იმიტომ, რომ მიყვარს, ანუ კლოზეტი მიყვარს, თითოეულ მოდელს, აი ვარჩევ როგორც, აი მე რო ჩავიცმე, მხოლოდ ის მაქვს მაღაზიაში და ყველაფერი მიყვარს, რაც მაქვს კლოზეტში და მე ყველაფერი თითო ცალი ხვდება ჩემს გარდიროში. ეთქობა მაღაზიას, როდესაც პატრონი, ასე ვთქვათ, ყურადღებას აქცევს და ჩართულია მოდის სიახლეებში. ელენე, ძალიან დიდი მადლობა. მე იმედი მაქვს, რომ კიდევ უფრო მეტ წარმატებას მიაღწევ და მალე გავიგებ ამის შესახებ, იმდენად მონდომებული და იმდენად კარგად უძღვები ამ საქმეს. ძალიან დიდი მადლობა, რომ გვიხალისებ ჩვენს ონლაინ ცხოვრებას და მე იმედი მაქვს, რომ კიდევ ძალიან ძალიან ბევრ ლამაზ ტანსაცმელს ვიხილავ თქვენს გვერდზე. უღრმესი მადლობა ამ დღეისთვის. სულ ეს იყო გემშვიდობებით, შემდეგ ხუთშაბათს გადაჩცემა 17:17-ით ისევ შეგხვდებით. მე შორნა ბეგაშვილი, თუსანი მარშიჭამა, იქამდე რადიო. გემშვიდობებით. გადაცემა შეიცავს კომერციულ ინფორმაციას. ყვითელი ხუთშაბათი შორენა ბეგაშვილთან ერთად. გადაცემა 17:17-ის გენერალური სპონსორია ჯავრიშვილის კლინიკა ოფთალმიჯი. კატარაქტის ქირურგიის უმაღლესი სტანდარტი, ფემტოლაზერი და სრული ციფრული მიკროსკოპი არტევო 800. მხოლოდ ჯავრიშვილის კლინიკა ოფთალმიჯი. ტელეფონი 2-133-133. რეკლამა რადიო იმეცე. ინოვაციური სერვისი სვის კაპიტალისგან, ონლაინ ავტოსესხი ფილიალში მიუცვლელად და რეგისტრირდი ვებგვერდზე my.swisscapital.gr და მხოლოდ ონლაინ ავტოსესხით სარგებლობის შემთხვევაში მიიღე 500 ლარამდე თანხით მეტი სვის კაპიტალისგან. ეწვიე ვებგვერდს my.swisscapital.gr ან დაგვირეკე 2-300-300.
კროკობეთ.com-ზე Secret Card Leaderboard-ი განახლდა. აიღე ბარათი აქციის მიმდინარეობისას და განახორციელე მინიმუმ 1 ტრანზაქცია. ან თუ უკვე ხარ Secret Card-ის აქტიური მფლობელი, ჩაერთე აქციაში. ითამაშე EGT სლოტები კროკობეთ.com-ზე. მოხვდი ყოველდღიურ ლიდერბორდში და მოიგე წილი 70,000 EGT პრიზმენიდან.